არჩევნების მოახლოებასთან დაკავშირებით დაიწყეს ტრენაჟორების გაკეთება ქუბანში. ვის წინააღმდეგ ის ნამდვილად არავინ არ არის, თუკი ამას გააკეთებენ, მაგრამ თქვენ თვითონ გადაიკეთეთ და დააფიქსირეთ, როგორი ხეები არის მოჭერილი. ეს იყო მოსახლეობის მოთხოვნა. პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ იქ ჯამფრთელი ხეები არ მოჭრილა. იქ შეგიძლიათ რომ ფესვებზე ნახოთ, რომ არ არის ჯანმრთელი ხეები. ჩვენ ვნახეთ და ჯანმრთელი ხეებია, ჯანსაღი ხეები. მაშინ როდესაც გამხმარი ხეები დატოვებულია მოუჭრელი. ჩვენ აი იქ თქვენ ხის მოჭრილი ხეები თუ ნახეთ, იმასაც ნახავდით, რომ რა კეთდება, ხო? ბავშვთა ატრაქციონები კეთდება. მე გახლავართ ეკოლოგი და ვნახე, რომ ის გადმოწეული იყო და დიდ ქარს შეიძლებოდა რომ წაქცეულიყო და აი ატრაქციონისთვის ხელი შეეშალა, ანუ გაიფუჭებინა. ანუ ატრაქციონის გაკეთებისთვის საჭიროა გაიჭრას რამოდენიმე ხე. არა, რას ლაპარაკობ? რამოდენიმე ხე, რომელიც ხელს უშლიდა და იყო ხმელი, აი ეს ხეები მოვაშორეთ და სანაცვლოდ ჩვენ დავრგავთ დეკორატიულ მცენარეებს აი მიმდებარე ტერიტორიაზე.